კონცენტრების ომი დღეს ახალფაზაში გადავიდა. სამთავრობო მედიამ გაავრცელა ინფორმაცია სამართალდამცველების მიერ თითქოს დაჟურნალისტ ელისო კილაძეს, იურისტ ვალერი გილბახიანის და სამშენებლო კომპანია სვეტის დამფუძნებლის გივი ჯიბლაძის კუთვნილი კონცენტრის დალუქვის შესახებ. საინფორმაციო საშუალებები მათ იქონების აღწერითაც კი იყვნენ დაკავებული მთელ დღის განმავლობაში, თუმცა დადანაშაულებულები ყველაფერს უარყოფენ. სამთავრობო მედიისგან განსხვავებით სამართალდამცველებმა კონკრეტული ბრალდებული აიყვანეს ლაპარაკია ფეხბურთელ რატი ალექსიძეზე, რომელიც თავდაცვის მოქმედი მინისტრის ნათესავია. Ორივე შემთხვევაში კლავისმოდა დავით კეზერაშვილის სახელიც. პარლამენტში კი ოპოზიციონერი დეპუტატები კონცენტრების თემაზე კვლავ საგამოძიებო კომისიის შექმნას მოითხოვენ. ჩვენ ჟურნალისტი ნატალი ჯახუტაშვილი გვეტყვის, რა ხდებოდა დღეს ამ თემაზე მედიასა და პარლამენტში. Diah Gheorghe Gahariyas tanagundelebi moitkhoven rom rat sheizleba strafat sheiknas droebiti sagamodziebo komisia parlamentshi call centrebtan dakavshirebit partia sakartvelosvis orshabats daregistrireps am sakitqs biuroze mati ganzkhadebit ikidan gamomdinare rom sakhmtsipo uqeba mimartulebit praktikulat saertot ar mushaobs da magalitat sagamodziebo organoebs am dromde arqavt pasukhisgebashi mitsemuli artserti danashaulebrivi skemis organizatori mnishvnolovania rom parlamenti da ინტერესდეს ამ საკითხით და გამოააშკარავოს ამ დანაშაულებრივი სქემის ფიგურანტი პირები. ცნობილია, რომ სხვა ოპოზიციური პარტიებიც უერთდებიან ამ ინიციატივას. ოპოზიციაში ეჭობენ, რომ გარდა იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლება მფარველობს call centers, ქართული ოცნება უშუალოდ არის ჩართული ამ ტრანსნაციონალ დანაშაულში და მათი თქმით სწორედ ამიტომ არაწყობს ახლა ქართულ ოცნებას, რომ პარლამენტში შეიქმნას დროებითი საგამოძიებო კომისია. ისინი აცხადებენ, რომ დანაშაულებრივი სქემის დადასტურების შემთხვევაში ქართულ ოცნებას ძალიან მძიმე ფასის გადახდა მოუწევს, რაც შეეხება ხელისუფლების წარმომადგენლების პოზიციას. როგორც მოსალოდნელი იყო, ქართული ოცნება არ ემხრობა call center-ებთან დაკავშირებით დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას. დღეს მართველი გუნდის ლიდერები ირწმუნებოდნენ, რომ პოლიტიკოსების პრეროგატივა არ არის მსგავსი ტიპის დანაშაულების მოკვლევა. ასევე ამტკიცებდნენ, რომ საგამოძიებო უწყებები ეფექტიანად უმკლავდებიან ამ გამოწვევას. თუმცა მაგალითად კითხვაზე, რატომ არ ყავს ამ დრომდე დაკავებული შინაგან საქმეთა სამინისტროს სქემის არც ერთი ორგანიზატორი, მათ პასუხი არ აქვთ. პარტია საქართველოსთვის გამოდის ინიციატივით პარლამენტში შეიქმნას დროებითი საგამოძიებო კომისია, რომელიც შეისწავლის საქართველოს ტერიტორიაზე ჩადენილ ტრანსნაციონალურ დანაშაულს, ეგრეთ წოდებული თაღლითური call center-ების საქმეს, გამოავლენს მის ორგანიზატორებს, მფარველებს, ქვეყნისთვის მიყენებულ ზიანს და ამით გამოწვეულ მძიმე პოლიტიკურ შედეგებს. ამ სქემის დადასტურების შემთხვევაში ქვეყანას ელოდება მძიმე პოლიტიკური შედეგები. იმ რეპუტაციულ ზიანთან ერთად, რომელიც უკვე ყოველდღიურად გვიდგას იმ დანაშაულის გამო, რომლითაც ევროკავშირის მოქალაქეებს ასობით მილიონ დოლარს პარავენ დღემდე. ორგანიზებული და ტრანსნაციონალური დანაშაულის ის სქემები, რომელზეც იყო გამოძიება, BBC-ის გამოძიება და საკმაოდ შემაშფოთებელი ფაქტები იყო, რა თქმა უნდა, ხელისუფლების მფარველობის გარეშე უბრალოდ არ იქნებოდა. მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება ესეთი საპარლამენტო საგამოძიებო კომისია და ზოგადად, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების დამოკიდებულებაც გასაგებია. მათ არ სურთ კონკრეტულად მათ ჩართულობის შესახებ გაიგოს საზოგადოება. არის ძალიან დროული და საჭირო ინიციატივა და ვფიქრობთ, რომ საგამოძიებო კომისიის ფარგლებში შესაძლებელი არის სწორედ ამ დანაშაულებების სქემის კიდევ უფრო მეტად გაშიფრვა და ეს საგამოძიებო კომისია იმის შესაძლებლობას ნამდვილად მოგცემს, რომ კითხვაზე პასუხი ვინ არის მთავარი ფარველი call center-ების ქვეყანაში. როდესაც თქვენ აკეთებთ განცხადებას, რომ თითქოს და საქართველოს სამართლამცავი სტრუქტურები ამას რაღაცნაირად არ აქცევენ ყურადღებას, ეს სტარი შეხედულება გიხსნით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ზოგადად გლობალური თანამშრომლობის სამართალდამცავი თანამშრომლობის ფარგლებში საქართველო აქტიურად ჩართულია და მონაწილეობს ამ თანამშრომლობაში, რომლის მიზანია, რომ გამოავლინოს ის დანაშაულებრივი სქემა, რომელსაც ადგილი ჰქონდა მოცემულ შემთხვევაში. ამიტომ ახლა არავითარი დადანაშაულება არ გამოვა, უბრალოდ სრულიად უპერსპექტიულოა ქართული სამართალდამცავი სტრუქტურების. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ანტიკორუფციული მოძრაობის წევრები ზარის საფუძველზე call center-ების საქმეზე დაკავებულია ერთ-ერთი ოფისის ხელმძღვანელი რატი ალექსიძე, რომელიც უახლოესი მეგობარია დავით კეზერაშვილის და ამავდროულად თავდაცვის მოქმედი მინისტრის ჯუანშერ ბურჭულაძის ახლო ნათესავია. ქართულ ოცნებაში ირწმუნებიან, რომ ახლა დავით კეზერაშვილი წირავს თავისიანებს იმისათვის, რომ ისრები გადაიტანოს ხელისუფლების მისამართით და გადაფაროს BBC-ზე ცოტა ხნის წინ გავრცელებული სიუჟეტი. რატი ალექსიძე მართლაც არის ყოფილი ქვესლი თავდაცვის მინისტრის.
უახლოესი მეგობარი, გუნდის წევრი, ამავე დროს კეზერაშვილის. Და იმ შემადგენლობის, ვინც ფორმულას მართავს, ეს ყველა მიცის. Ის თუ რატე ალექსიძე დააკავეს, იმისათვის, რომ არ ვიფიქროთ, არ ვილაპარაკოთ იმასთან დაკავშირებით, რომ იგი იმ გუნდის წევრია, ვისაც კეზერაშვილის გუნდი ქვია, აქედან გამომდინარე ხმამაღალი ყვირილი დაიწყეს. რუსუსური თუ უნიათო მცდელობა, რომ გადაიტანონ ყურადღება სხვაზე, უკვე ნაგავში თუ ტალახში მჯდომი ადამიანების რაღაცა უსუსური შეძახილებია. პირველი არ არის დანაშაულებრივი სინდიკატი, როდესაც მსგავს მოვლენას ადგილი აქვს, როდესაც ცდილობენ, რომ პასუხისმგებლობისგან ინდივიდუალურად დახსნის მიზეზი გაწირონ უნდა უღალატონ უახლოეს ადამიანებს. Ძალიან ახლობელ და ასე ვთქვათ გუნდის შემადგენლებს. Კი ეს სამწუხაროდ დამახასიათებელია, ეს პირველად ხوار ხდება. Ასეთი დამოკიდებულები, ცნობილები და სახელგანთქმულები არიან სამწუხაროდ. Არიან, როდესაც ხელნაფთ ერთმანეთს კვერჩი დგანან, რაღაცა ეტაპზე, როდესაც საქმე რთულდება და ჭირდება მის ინდივიდუალურ ინტერესს, რომ მერკანტურულად გამოძვრეს რაღაცნაირად საქმიდან. Ამას კადრულობენ სამწუხაროდ. Სამთავრობო მედია დღეს მთელ დღის განმავლობაში აქტიურად ავრცელებდა ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ ფინანსურმა პოლიციამ დალუქა ელისო კილაძის, ვალერი გელბახიანის და კომპანია სვეტის დამფუძნებლის გივი ჯიბლაძის თბილისში არსებული ერთ-ერთი კოლ-ცენტრი. ამ ინფორმაციას თავად ელისო კილაძე გამოეხმაურა. ის აცხადებს, რომ მას არანაირი შეხება და კავშირი არ აქვს კოლ-ცენტრებთან და იმასაც ამტკიცებს, რომ დავით კეზერაშვილს სურს ახლა მასზე შურისძიება.